და მე უცბად მომიყენა ვიღაცა მანქანა და გამოჩერა თქვენი საბუთები მეუბნება ანუ ერთია? აა არა, ერთი არის. ორი იყო, ორი იყო მე მგონი, მაგრამ დიდი ყურადღება არ მიქცევია. თები, უნდა გაგჩრიკო ჯიბეში რა. მოთხარი, აი ახლა ახან გაჩხრეკის მანდაზე მოხვედი, მე თვითონ განახე ჯიბეში რა თქმა უნდა, მოვიდა სკოლაფერი. თავზე და შპრიცირო დაინახა და გაუფართოვდა თვალები. ეს რო იყო, იქიშვეთო რაღაცა არის და აღარ ჩადე. კი მქონდა, თორე პრინციპში ისე მოვიდნენ ესენი, რომ არ მქონდა და მაინც აღმომაჩნდებოდა. ამას სრული პასუხისგებლობით ვიძახი და არც ვანოსი მერიდება, არც მიშასი და არც გრიშოსი და ასე. აღმომა ჩამიგდებდნენ, ჩამიგდებდნენ. გადამარჩინა, ეძებს უკვე აქვს თავისი და რაღაზე ჩაუგდო, თავი რაღაზე ავიტყიოთ. მე წამიყვანეს ნარკოლოგიაში, არანაირი პრობლემა არ იყო, ანალიზი ჩავაბარე. უდოდეს უშოზე? არა, ეს უთხარი. მაქვს გამაყუჩებელი დალეული და ამაში ხო ტყუილად ნუწვალოთ მეთქი დროს კარგი. სულფადენი არის ხო ჩვენს ბასო ნარკომანობა შეტყვით. ანუ ვინ მომისმინა ეგრევე გამაქანეს კაპეზეში, ეგრევე ჩამიწერეს რომ ამოუვარდა ოპიუმი. ამ ჩემ ანალიზში, მაგრამ იქვე ჩაწერეს ხო ვალდებულები იყვნენ ჩაეწერათ კლინიკურად. ხიდელია. ხიდელი ვარ აბსოლუტურად. ზეგავლენის ქვეშ არა. ძალიან აღარ ჩაატარებდნენ. რომელსაც ხო ჩვენი ექსპერტები და ესმე უცებ სპეციალისტი ჩვენი ჩახსეთ და ეს თქვენი მეტაბოლი ექსპერტების ჩაპარების დროს A4-ა დარჩა პარალელურად ანუ კაპიტალში გავატარე 24 საათი მე იძულებულები გახდნენ გამოეშვი, მაგრამ ეს სისხლის სამართლის საქმეზე ძიება გააგრძელეს რამდენიმე თვე არ შეწყვეს. შეტანილი მაქვს ახლა განცხადება თუ საჩივარი რადგინეთ ეს საჩივარი საჩივარი არ მეყვარს იმდენი საჩივარი მაგ გაწები შეშლონს გავს ეს ალბათ, მაგრამ მე პირველად მომჩივანი რაღაც არა ვარ, მაგრამ ნუ განცხადება დავარქოთ და ვიტყო მორალური ზიანის კომპენსაციას შსსსგან 100000 ლარს. ეს მე ვფიქრობ რომ მიზერულ თანხას ვიტყობ და კეთილი ინებონ, ვანოს ჯიბიდან იქნება თუ მიშიკოს ჯიბიდან არ მაინტერესებს მე, მაგრამ უნდა ამინას გარკვეულ მორალური ზიანი. და პროფესორის მინდა გითხრათ რომ ექსპერტებთან ძალიან სერიოზული პრობლემებია, მე მთელი პასუხისგებლობით შემიძლია განაცხადო. 2003 წლიდან დღემდე თუკი ქვეყანაში რაიმე საექსპერტო გამოკვლევა ჩატარებულა ნარკოტიკებთან დაკავშირებით, ყველა არის ყალბი დასკვნა. ორი წელი ადმინისტრაციულ სასამართლოში პროცესს ვაწარმოებ, ვაწარმოებ იმასთან დაკავშირებით, რომ მომცეს დოკუმენტაცია და მომწერეს ეს ჩვენი კომერციული საიდუმლოებაო. ქვეყანაში ნარკოტიკების ბიზნესია, ეს სუფტაციის ნარკოტიკია, ეს შესადარებელი ნივთიერება, ეტალონი და ისინი გამოდის ქვეყანას ნარკოტიკების ბიზნესი აქვს და მათი კომერციული საიდუმლოება ამ დღეს ვერაფერს ვერ ნახავს. საოცრებები ხდება. ხო რა, არ უნდა. არ უნდა, ანუ ფაქტები. ხო. ფაქტები. ანუ უფაქტოდ არა. არა, უფაქტოდ არა. უფაქტოდ მაგენი აკეთებენ და ის იგივე სხვა გამოიმეორება. ერთ საინტერესო რამეს გეტყვით რა. ის ოპოზიცია გიქნება. ნუ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თქვა ერთი ერთი გამონაკლისი, ერთი გამონაკლისი შეიძლება იყოს თუ აი ეხლა მოხდა ამ პატარა პერიოდში აღიარებით ჩვენება და ცოტა შეუმსუბუქოთ მაგალითად, რათა თუ მიხვდნენ რომ აი რა არის რა, იმიტომ რომ მე ერთი ორი კანკვე გავიგერე ხო, იმ რაღაცები გქონდა დღესაც ვისმინე ყოფილი ჩინოვნიკებისგან, ხო იქ შეიძლება რაღაცა, ხო შეიძლება კი არა, ჩამოწერონ რა, აი აქ მივქარი, აქ მივქარი, ესა უნდა გამეკეთებინ, აქ დამნაშავება. და სხვა რა, ისინი 14 წლის ბავშვი ციფრში უშვებ, წარმოგიდგენი ესე. და მალავ აი ამ დასკვნას, იმიტომ რომ ის ბავშვი უდანაშაულო ბავშვი ციხეში ისდეს. 14 არ ახალ დასკვნა, რომელიც ორი დღის წინ ამოვიღე და დიდი ბრძოლის კიდე გეუბნები ოფიციალური წერილობით და ის ადვოკატი, რომელიც იძახის აზრი არა კარაფის. ასეთი არა ერთი ყოფილი. აძეძგილია ადვოკატთა კორპუსი, ეგრეთ წოდებული ადვოკატები და ისეთი სურათი შეიქმნა, რომ ადვოკატურა დაამსგავს ეს ამათ აი ყავლგასული იურისტების ნაგავ საყრელს. ესენი არიან მაკლერები, ესენი აბონენტები, პროცესო შეთანხმებებს და ნამდვილი ადვოკატები რჩებიან უმუშევრები. გასაგები, აი მე ვარ მშობელი. და ჩემ შვილს აი 14 წლის ბავშვს ეგეთი რაღაცა და მჭირდება ადვოკატი.
რანიშიჩვეძებ ამაკვირკაც გამოგეთ. არც ძანში რა თვითონ აძლევენ მიმართულებას ადვოკატზე. თვითონ რა თვითონ ამათი მიმართულებას მიმართულებას როგორ უნდა დაუჭერო? მე გეტყვით, პროკურატურა მათ ადვილად უყარებს საპროცესო გარიგებებს. ეს შეიძლება თქვი. მას არიღებენ, ვერ ნახავთ ვერცეც თქვათ შეკრებაზე, ვერ ნახავთ ვერცეც გაფიცვაზე. ახაზირო შემშილობდა შეხო პროტესტი გამოთქვით, ანუ ადვოკატებმა და არ შეგეძლოთ გავიფიცეთ. სამწუხაროდ გამოჩნდა ჩვენი კოლეგები ისეთი რომლებიც შეიძლება და აი ცოტა რო ფაქტებზე მივედი, როცა იხდიდნენ იმ ფორმას. სახელმწიფო ადვოკატი გამოდის შემთხვევით ერთად საქმეზე ახალგაზრდა გოგონა, ორი წელია, არც არის ორი წელი, ერთი წელია დაიწყო ადვოკატობა. მეკითხები შვილო, საქმე რამდენი გაქვს? 60 ამ წელში. აუჩი პირდაპირ 3 წელს განმავლობაში ქონდა 3 საქმე. 10 საქმეს ვერ წავიკითხავ ერთ წეში. ეს საქმე არა, ეს უბრალოდ საპროცესოა რა. მიდი, გამოდი, გიშეთი, გამოდი. ფული აიღე, გამოუტანე, აიღე, გამოუტანე რა. უკვე რა, იცი, დანაშაულში ხელი შეწყო. დანაშაულში ხელი შეწყო. ეხლა მე როგი. ეს ეხლა ამხელს ზივარდა, ჩემ მეგობრებს ამხელდა, იმას ამხელდა, ამას ამხელდა. ეგეც ადვოკატები რა წორდა? არა, ამხელ თუ ამრავი ფაქტი გქონდა ეგეც. და დავიწყე განცხადებები და გაკეთებული არაერთხელ და ხოდა ყველა უნდა იბრძოლოს, მაგას ვამბობ, რა ქვია, ყველა თითოეული სიტარე რა უკვე. ხო, 10 მაკაცვა, ხო არ მოგაკეთო ფელიქსი ყნისა. ხო, ყველა. საკუთარი ოჯახები, საკუთარი სამსახური, ყველა თავის უფლებაზე თუ არ იმძოლა, მე სულ არ ვაპირებ ლოდინს, ვის როდის მოაფიქრება სად გამოსვლა. მას მოგეოვნები რა. ჩვენზე კარგად არავინ არ იცის ესე მხარტეზოზე დაგოკოტრიალება. ნახან იცი ამე აიღეთ. შემოვიჭერი ყველაფერი, შემოიჭერით რა თქვენს რა. ხვის ხარზე რა კარგია რა. თანს აიღე აქცია კანცელარიასთან, ეს ხვიჩით რა თქვენს არის და როგორც არის რა. ეს არის 13 მარტს დაგეგმილი ეს აქცია კანცელარიის წინ, უნდა დავახოთ, თითო ნიუტი უნდა მივიტანოთ. მე განაჩენებს დამომიღებ. კი, კი, ამარა და თანს აიღე რა. მე შემოგივი. კარგად. ეს კვლელობა შეასრულეს ნიკა ჩემიასთან, გიორგი პაპაჩაშვილმა და ავთანდილ ხერკელაძემ, რომლებიც იყვნენ ჩემი მეგობრებიო, ნუ პაძემიკები იყვნენ და მათთან ერთად 1996 წელს ჩვენო გიორგი და კიდე ავთანდილ ხერკელაძემ და კიდე ერთ ფაქტს ასახელებს აი ამ აგიარებით ჩვენებაში, ამბობს რომ 96 წელშიო ჩვენო დავგეგმეთო ვიღაც თურქი ბიზნესმენის კვლელობაო. მეორე დღეს მე სხვა საქმე მქონდა, იქ არ წავედიო და ჩემი მეგობრები მისულან და მივიდნენ და მოკლეს ეს თურქი ბიზნესმენი. ამ ჩვენებას იძლევა 5 დეკემბერს და 9 დეკემბერს არასახელებს ოღონდ ამ კვლელობის შემკვეთს, ლომინაძის კვლელობის შემკვეთს. 9 დეკემბერს მას უცვლიან ახოთ ღონისძიებას. პროკურატურა ეგრევე შედის შუამდგომლობით სასამართლოში, რომ ამ ადამიანს შეუცვალეთ ახოთ ღონისძიება, პატიმრობა გირაოთ. გირაოს უწესებენ 500,000 ლარს. რამდენ? 500,000 ლარს. ადლევენ ერთ თვიან ვადას, მაგრამ დარბაზიდან უშვებს. ესენი რომ დაიჭირეს თავიდან ამათ არ აღიარეს. მაგრამ შემდეგ უკვე ხდება ესეთი რამე, ერთ-ერთ ანუ პაპაჩაშვილს შეუცვალეს ახკვეთი, შეუცვალეს 500,000 გირაოს დაუწესეს და გამოუშვეს. ესეც იგივენაირად გამოუშვეს, მეც გიგიარებ კვლელობას და მიშვებ. აი ლოგიკაა ესეთი რა. როგორ გიგიგეთ შეიძლება ხდება? მე მომკალი? რეალურად გამიში, ხო? ანუ ამან აგიარა. რა აგიარა? აგიარა ხო ლომინაძეც და ამიტომ გაუშვა. აი ესე იგი ლომინაძეც აგიარა და ის თურქი. როცა აგიარა ლომინაძეც მერე გაუშვეს. ამათი ვერსიით ამ კვლელობის შემსრულებელი იყო ნიკა ჩემია. და ექსპერტიზის დასკვნით დადგენილია რომ თავის ქალაზე აღმოჩენილი დაზიანება არის 9 მმ-ის დიამეტრი. ან ლომინაძეზე ხა? ხო. ანუ. ხო. მაგრამ ამათ უკვე წინ ისე გადაეკეთა თანამშრომლებს. სამოსამართლების გვარი რა თქმა უნდა, თქვა, ეგრე ნაირა გიგიტაშვილი, დავით ბარდაველიძე და მიხეილ ბედიაშვილი. ეს ეგრეთ წოდებული მოსამართლე. დაიწყეს ამ სასამართლო სამედიცინო ექსპერტის დაკითხვა და ამ ექსპერტის გვარიც უნდა თქვა, უნდა იცოდეს, რა ის იყო.